გამარჯობათ, მეგობრებო, მე ვარ გიორგი და ჩვენთან ერთად არის ისევ და ისევ გიორგი, ჩვენი TikTok რეაქციები ბრუნდება ეთერში და ამ ვიდეოზე მინდა მე 5300 ლაიქი და დღევანდელ ვიდეოში ნახავთ ერთ-ერთი TikTokeris დაგრძელვას კიდე ერთხელ სტრიმზე ინახეთ, მაგრამ ახაც გიო, როგორ ხარ გიო? გამარჯობა, გამარჯობა, მე მოგესალმებით. არ შემიძლია ყვარას დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რასაც აკეთებს ის ნაპოლიში და როგორც თამაშობს და როგორც ასახელებს საქართველოს. მადლობა გიო, ჩვენ ინსტაგრამები იქნება აღწერაში, გამოგვიწერეთ და მე მომწერეთ. ჯვავს ზანგი. 9 ბიტანი. ამ გიორგი ვარდასანიძეს უთხრას ვინმე, რომ 20 წლის ბიჭი აღარ არის, რომელიც გოგონა გარემიდანში თამაშობდა. გაიზარდე, დაბერდი ამ ყლეობა იუმორისთვის და მგარიყლე გადაცემა გაქვს ყლე სტუმრობით, ყლე იუმორით, ყლე ხაკაროს. Look at this dude. Wait. Look at the top of his head. Ანა გეტყვირა თუ ხარ ყლე. YouTube-ი ზოგადად არის თავისუფალი პლატფორმა და რასაც, ანუ ვისაც გამოსურვება, იმას გააკეთებს. Ну, кай, კონტენტს მიაყენა შეურაცხყოფა, кай. მაგრამ ანუ ადამიანს რო შეულაყობას აკეთებ, ვაფშე არაფრის გამო, არაფერი შეფთვის არ დაუშავები, არანაირი კვეთა არ ქონია. პირველი მაგიტო ხარ ყლე. მეორე, სტუმრებს ვაყენებ მადმისულს შეურაცხყოფას, ანუ ვისი ოჯახის წევრი იყო მადმისული, ვინ იყო, ვისი ძმაკაცი, ვისი მეგობარი იყო და აქედან ერთ-ერთი მეც ვიყავი და ჩემი ძმაკაცები იყვნენ კიდე მადმისული, მაგიტო ხარ ყლე. და მესამე, დედა გაგ მოსატყნავი. ბიჭო, მე რას ვიტყვი, იცი? რა არ მომწონს ახლა? ეხა ეს ახლა თავისთავად ყლე არის ხო? ანუ ძალიან გააბუქა და მაგარი ყვერის ის არის, ყვერის საპონი არის ჩვეულებრივი, თავის ტრეკებიანად, მაგრამ რატო ყლეობა ახლა გეტყვი? ბიჭო, აი ვითორო, აი როგორი ტიპები არიან, იცი? აი ფუ პროსტა, აი რასისტები და კიდე ის რო იციან ხოლმე, რომ ანუ ისა კბენ, ანუ ამით ხახს აბულინ, ანუ დედა მოტყნული, მაშინ ანუ ძალიან მარტივი მაგალითის მოყვანა შეიძლება, ანუ ტიპს რო გეის როლი, ტიპმა გეის როლი რო შეასრულოს ფილმში, მაგის გამო უნდა ჩაქოლოთ? არა ხო, ნახევარზე მეტი. თან აკეთებს ანუ სტუმრები, ანუ სტუმრები ვინც, ანუ მაგყარე, ანუ სტუმრები თუ ანუ ეს ყარა გადაცემა თავის სტუმრები თუ ანუ ტიპი, ანუ ზოგი ვაფშე არაფერ შუაში არ იყო, ანუ აქ მეწოვი. ან კიდე ტიპმა ანუ რაღაც სერიალში ან ფილმში ან რაღაც გადა რაღაცაში რომ მამაოს როლი პირობითად რა, მამაოს როლი მოირგოს. ანუ რელიგიურად უნდა შევხედო ცხოვრებისეულად, ეს ერთ მეორე და პლუს ყველაზე პიზდეც ის არის, რომ ანუ გადაცემა არის მაგაზე, ანუ მთელი გადაცემა ფლეკას არის. თემა ის არის, კაროჩე, რომ შეიძლება თქვა, ანუ გადაცემაზე ბაზარი არ არის, ანუ სიტყვაზე ვიზახი, რომ აი ყველა სტუმრებმა რა დაგიშავეს. ანუ პონტი რა არის, იცი? გადაცემის ფორმატი არც მე არ მომწონს და არ მომწონს, აი ეგ გათევზა არ მომწონს იმის გამო, რომ ფიქრობ, რომ ანუ ძალიან გადათელილი ფორმატი არის. აი საქართველოსიც უკვე გადათელილია, წარმოიდგინე საქართველოსიც უკვე გადათელილია, აი პირდაპირის კონტენტი არის, ადრე კონდათ მაგ ტიპებსაც და აი არ არსებობს ხუმრობები, რომელიც იმენა გალიკული არ არის, მაგრამ ბიჭო, ანუ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, აი მაგას ვიძახი რა. ეხა ყოფილი შემთხვევა ჩემთან, რომ ვიღაცა ტიპმა მაგალითად მე დამაჯვა, მაგალითად და ანუ ვაფშე არ მქონდა პრეტენზია იმაზე, რომ რაღაც კონტენტზე გამაკრიტიკა და კონტენტს დააჯდა რაღაც, ანუ პერსონალურად ნუ გამეხები, ანუ ეს დედა მოწმულია, შედედა მოწმულო ხო ასე. თან კომენტარებში რაღაცები დამიწერა და მე დამბლოკა, ანუ მაგის გამო კიდე ვაფშე ყლე ხარ. ხო, ეგ ცალკე ყლეობაა და როდესაც მსგავსი შინაარსის ვიდეოს წერ და მით უმეტეს ვარდოსაინძეს ეუბნები, რომ ამხელა კაცი ხარო და უკვე დაბერდიო, და მე მგონი პატარა გეი ბიჭი შენც აღარ ხარ და თან მიწერდა, რომ არაო კაცო, მე არ მithkuia ვიგეთ რაღაცაო და მე რაღაც ვიდეოს დებს და ბლოკავს თან, ანუ ყლე ხარ და კაროჩე რა, ყლე ხარ, ყლე ხარ, ყლე ხარ. რა გინდა ძმაო? აი რა გინდა მითხარი? აი რატო გინდა რომ აი რატო რა გინდა მითხარი შენ? ბიჭო, ანუ მე მაინტერესებს როგორი TikTok-ია გადაღების მხრივ, გიო, ხდები? ბიჭო, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი. გადაღება, ანუ თვითონ ანუ ტელეფონის ასე ვთქვათ, როგორ იღებს ტელეფონი? აი iPhone 13 ხო აქ დაახლოებით, როგორ იღებს iPhone 13?
ბიჭო, აი ტევადობაზე, ტევადობაზე როგორ ესაუბრო iPhone-ის და ბიჭო, ანუ შენ მოდი შენ მოდი შენ როილოპარ 10-დან რამ დრას უწერ? ამ TikTok-ს? ხო. ანუ 10-დან 10. იმიტომ რომ გადაღება მომწონს, ანუ მეტი არაფერი, ხო? არა, გადაღება არის მართა iPhone 13-ის კაი გადაღება აქვს. მეტი არაფერი, ანუ ა მეტი აი რა უნდა მოგეწონოს მითხარი. ნუ არ არის საქართველოს შეგრევე, ანუ იცი რა ზე ეთქო საქართველოს შე რა არის? აი კარებიჟევი დააკვირდი გამწოვებული. ხო, ჩაშენე. ჩაშ. აუ ძაცუ და. საქართველოს. ვახტო. სასტუმროებში არის. არა, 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 სასტუმროებში აი. ეხა ვალაგებ სახს და აი ზუ დადის ეხა ესე არბჯერა. ზამ ბედნიერებათა მეშინია რამე. ეს ისეთ. ა დღეს ხალხი სამანაც გააკეთა იმის ვიდეოზე კომენტარი და ჩემს თქვა რომ ყლე არავის მოჭამო. Look at this dude. Wait till you see the No. არადა, არადა ბიჭო ეს კაი ტიპია. არა მეც კი არ დამირეკია ამასთან არასდროს. Вообще. ვაი ცარაზიდა გაჯო ვერ გავიგე. ანუ იმას დაუწერე კომენტარი რომ რაღაც ვიდეო ხო ჩამიწერა და მეთქი რაღაც დაუწერე და ამან ყლე არავის მოჭამო, ანუ ამის ყლის მოჭვას არც ვაპირებდი მე ზოგადად. და მაინც ეს კამაჯის ტიპები ნუ გამომიხტებით ხო მაინც და მაინც რა. ორე დაგირეკავს თავი. ანუ რა გინდა შეიძლება ვიდეო შევეც. მე ან მართლა როშერო ანუ რეალურად რო შევაფასოთ თვითონ ეს TikTok-ი, ანუ ლოკაცია ძალიან კაი. ბიჭო, რატომღაც, კაროჩე, მოდაში შემოვიდა. აი დედა მომიკვდეს, ოღონდ ანუ არ ვღადავ. ოღონდ ეს ვითო ტიკა ჯალაღონიაზე არ ვიძახი, ანუ ტიკა შენ შენზე არ. ტიკა შენზე არ მარტო არის. და ეგრე არის, ხვდები, ან შენ არაფერში ვარ შეახ. ეხა როგორც ზის, ნახე? ანუ რაღაცა გადაობა კი არ არის და რაღაც რა. კაროჩე, საქართველოსში ამ ბოლო დროს არის აი ესეთი ტრენდი, რომ გოგოები ჯდებიან ზუსტად ესე. და ზუსტად ამ პოზაში იღებენ ფოტოებს. აი ეს. და ბიჭო, აი ცოტა კამერა მაღლიდან და ანუ ყუაზე ხარ. მე პირადად მგონია, რომ ანი ლოლაძის შემოტანილი ტრენდი არის და აი ამას წინათ დავდე TikTok-ზე ვიდეო ხო ნახე? მეთქი ფეხბურთელი ბიჭები ოასებად ტიპებს თქო და მესი გუნდი გონიათ თქო. ხო. მოდას მიყვებიან თქო. გახსოვს? კი, კი. ეგეც ეგ არის რა, ანუ რეალურად ერთმა ტიპმა ისეთმა გადაიღო, რომ ანუ დასაცინი მაგას არაფერი არ აქვს, ჩემი დედა მოთხა და მერე მიყვა და მიყვა. არც ტიკას არ აქვს არაფერი და ბიჭი, რო ნახო ეგრე ქუჩაში, რომელიც აი ეგრე ზის, ანუ ძირითადად აი ესეთ გოგოებს არ მოწონთ ხოლმე და. კი, შემდეგ ვიდეო დააკვირდი ნახე. რატომღაც ის არის, რა ქვია, მაგარი მიეწოდება საპირფარეშო და რადიო გადამცემი აქვს. ანჯელო ჰეისი, რომელმაც ეს კუბო შექმნა, ავარია მოუვიდა და დროსაც მას თავზე ჩაფხუტი არეკეთა და კედელ შეეჯახა. რის შედეგადაც დიდი დაზიანებები. ეს გონიას მოურო ჩარჩენილი არის ბრა. თავიდან, არა, თავიდან ჩარტე ბერგავა შინარს. კუბო რომელსაც ჟანგბადი ეწოდება საპირფარეშო და რადიო გადამცემი აქვს. ანჯელო ჰეისი, რომელმაც ეს კუბო შექმნა, ავარია მოუვიდა და დროსაც მას თავზე ჩაფხუტი არეკეთა და კედელ შეეჯახა. რის შედეგადაც დიდი დაზიანებები მიიღო. ექიმებმა ის მკვდრად გამოაცხადეს და დამარხეს. ამომაყალე. რაკნა იმისთვის, რომ კომენტებს ბაჩოს კომენტებს დააკვირდი. ჩვენთან ისეთი მასშტაბია 3 დღე გავღობა უნდაო. კაჩა, ეს გონია, კაჩა, ეს ბიჭი მართლა, ან რაღაცა, ან ტელევიზიამ ჩატოვა, იქ რო იყო ხომ ქრონიკა თუ რაღაც რომ იყავდა. ან რაღაცაზე ზის. ინფორმაცია კაი არის, იმიტომ რომ აი და მოუკვდა. უეჭველი გავაკეთე. ის მა, შენი აზრი შემდეგი, რომელი TikTok, გოგოს TikTok იქნება, რას ფიქრობ? ანუ გოგო არაფერი. არ ვიცი. არა, ნახე რა, არა, ახლა ანუ ამ ვიდეოში აი რა არ მომწონს გეტყვი, არა. გარე ლოკაცია გზაცუდად ჩერჩეული. ხო და მგონია რომ ბათუმში როცა ხარ და TikTok-ს იღებ უკეთესი ლოკაცია შეიძლება შეარჩიო ფონის მხრივ, ხდები? ანუ green screen-ი ხო გიო? არა, ალბათ ოთახი უფრო, ან რამე ეგეთი, ანუ. ანუ ის საშუალებაც ჩვენ გვაქვს, ხო გიო? რა თქმა უნდა, სტუდ მოიწერეთ, ანუ სტუდიაზე პრობლემა არ გვაქვს TikTok-ის გადაღება. აი ფრიშეს ვიდეო და ამასთან შედარებით, იმას უკეთესი ლოკაცია აქვს, ხდები? ვის? ფრიშეს. შემდეგი ვიდეო. მარტო არ ავთო. ანუ მეზობლებს ვახსოვა. გუშინ ხვაგინე დენტის ტრაკი პლანე პაკი. როგორ არის იცი ეს TikTok-ი? აი
აქ ამ TikTok-ში უკვე სასმელი არის შემოსული და კუხნის ლოკაცია ხვდები უკვე. კიო, მე იმის გარდა რომ გონია რომ ძალიან გამოყალიბდი რაღაც ჭირს. სასმელი რასთან არის დაკავშირებული, კიო? ჩემთან, რა თქმა უნდა. და რატის ბართან? ხო, ანუ შენთან ან რატის ბართან? აი, ამ შენთან უფრო ხო? ჩემთან ლაივზე, რატისთან ვიდეოში. ხო, ეს განსხვავება. ეს ვიდეო ლაივივით ხო არის, გიო? ხო, კი. თან რა არის დაკავშირებული, გიო? ხაშური, ხო? კი. ხო არ ვწდები, ხო, ხაშურში ხარ ამბობ. და ხაშურს რა აკლია და შენ სახს რა აკლია? ქალი, გიო. შემდეგი TikTok-ი. აუ, ეს კაი ტიპია და. რა კაი ტიპია, გეტყვი მე. შემხვდა, ხო იცი? შეხედა კიდე კაცო, ეს იყო პოპკორნში და რატო ხვდები, ვერ ხვდები მე უთხრა გადაცემა უკვე, მაგრამ ასეთი კითხვა ამოდის, რომ მე YouTube-ში მოკლავდი თუ რაღაცა. და უცებ ასახელებენ მილოვას, რატომ კლავან მაინტერესებს. აჭარის ტელევიზიაში ვიყავ მიწოული რაღაც ერთ-ერთ გადაცემაში. ეხა გამოყლევდები რომ მითხრა ესეც იყო. ხო და არ გეტყვი, ადრე გეუბნები 1 2 3 თვის წინ ალბათ მეტი შეიძლება. მივედი და გაიჩითა აი ეს დელფინებს რო უყებს ის ჩულპოვა. ხო. კიდე გაიჩითა ეს ბიჭი. კაროჩე, ანუ ტიპები მიყავს. გიო, ეს რო თქვა, რისიტვა გინდა, რისიტვა გინდა, გიო, ამით. მე ძალიან გახსნილად ვიყავი, ძალიან ჩეულებრივად ვიყავი და რაღაცნაირად, ანუ ძალიან მორიდებულად იყო ყველა ვაფშე, ვინც მაგ გადაცემაში იყო ჩემს გარდა. მე იმენა ხო ხდები ყლეზე მეკი და გიო, ჩემთვის კამერები ეტა ნიუცხოში. დავასრულეთ, გიო, მეც რო თქვა TikTok-ზე, მე როგორც ანუ კაროჩე, ჩუდი ტიპი არ არის, მაგრამ რაღაცნაირად ჩუმად და მყუდროდ და რა არც ერთი არ იყო გახსნილი და რაღაცა მყუდრო ისე ჩაყარი. ან მომავალი აქვს მაგის თქვა კიდე. რა არის? მომავალი აქვს ანუ. არანაირი მომავალი არ ვამბობ მაგას კაცო. დაზღაიდია. რატომ მეგონა ის თუ ამერიკაში იყო უკვე? აი რა ამერიკაში ბათუმში გულავში. ბიჭო ანუ ხა ეხა ვიტყვი პირდაპირ და რავი თუ გინდა დაიჯერე თუ გინდა რა ეს შოუ რო დაიწყო ეგრევე ვთქვი მეთქი დაზღაიზე თუ არ მოიგო მეთქი ყლე მომაჭერით. მეც ეგრევე ვთქვი ჯოკერის ფილმზე ოსკარი თუ არა იყო ყლემო მაჭერით თქო და რა იყო ტატუა ვიხატე. ეხა ისე მაგრამ ამის ტატუა ვიხატე? ბიჭო, მე ხათაშორის პრაიმ ჰაუსში მინდოდა დაწესო, მაგრამ მე ისეთი ყლევები გავიგე რომ არა, ეგ ჩემთვის არ არის. მე შეიძლება ჩემ თავს განვითარება უპოვო შული. კი, თან აზღაიზე იქნება ჟიური. აუ ბიჭო, ეს როგორი ჟიურიში? დაგვა რა ჭორი ჩავაგდე. აი, რა დაუწერო კომენტარებში, აი ძან სხვა ტიპი ხარ. აი, ასეთი კიდე. ის ერთადერთი შემთხვევა, როცა ძალიან სხვა ტიპი არ ხარ. არა, მაგდენის წერა მეზარება. არა, ხო, კაი, მაშინ ძალიან სხვა ტიპი ხარ და გადავედი შემდეგ ტიპზე. კი, ვარ, რას გაიზეს რა ვიმოგო. ეს ტიპი ძალიან სექს აქტიურაა, ხო იმე? არა, ანუ თუ და დავიზა. არა, ბოზიშული იყო, თუ და დავიზა. ხან რაღაცა ვიდეოში. არა, მართლა შეჩი, მაგრამ ხან ვიდე ერთხელ ვიდეოში მქონდა ტაქსში გაიხადა. მერე ისა გუჩი პირში თითებს ყოფდა და ისაო სექსი მქონდა ო გუჩისთანო თუ რაღაცა. ბიჭო, ჰიპერაქტიული არის მგონი. ეს არის სექს აქტიური და კეგერ გადაწყვიტე? ბიჭო, ანუ გოგო, ანუ გოგო, ანუ გოგო წამე სპორტმენია, სპორტმენია. თა ფრემბურთელი არის, თან ვიდეოებში რასაც უყურებ, იმენა მაგარად ბოლავს და ლევად შევასება. იმენა, აუ, ჩვეულებრივად. შენ ხოცია, აუ, ძალიან ხოცი და მართლა, რავი. აი, გოგო ყვერები, თვითონ პირდაპირი გაგები. ჯმები და ყლეობები არ დამიწყოთ რა. TikTok-ში შევაფასებ, კაია. ანუ ამას ბარი დაადო შეგიძლიათ. მაგრამ ძალიან кайტანი აქვს, ხო გიო? ძალიან სერიოზული. ძალიან. ნახე ნიკი რო უწერს? ანუ ნიკი შენთან უნდა ისა შიმაობა. ადე, დოთი, გეშველა. დაახლოებით ჩემი თავი წარმოვიდგინე ამ მომენტში რატის ბარში. ჩემი საფრთხელი არ მომდის ხო ანუ? აუ რატომ ალევინებ ამდენს?
ბიჭო, რატი ძმაო გონია რომ სასმელში რაღაცას ყრის, ბრატ? შეიძლება კიდე რაღაცა ვთქვა? და ეს მომენტი სამოჭერეთ და TikTok-ზე დამდეთ გეხვეწებით რა. ხედავთ Prime House-ის ჰაიპი რა ცოტა ხნიანია. ნელ-ნელა ყოველას გონებაში გავიწყდება Prime House-ელები. აბა გაიხსენეთ ორი თვის წინ ამ ხელა ჰაიპი ეჭირათ და როგორ ყველა გამუდმებით მაგაზე ლაპარაკობდა, მაგრამ ნელ-ნელა და ძალიან მალე უკვე ქრებიან. მეორე სეზონიც იგივენაირად იქნება, მესამე სეზონს კიდე იმდენი ხოდი აღარ იქნება. ამიტომაც ერთ-ერთი მიზეზია, რატომაც თქვი უარი, დაფიქრდი, იფიქრე, არის რაღაც სიმართლე. აწონე, დაწონე. გიო, ეს იყო რა სიტყვი დღევანდელ რეაქციებზე? დღევანდელ რეაქციებზე ვიტყვი იმას, რომ ადამიანობას ნუ დაკარგავთ, პირველ რიგში იყავით ადამიანები, ჰუმანურები, როგორც არის ტოპე. და იყავით მოქნილები, როგორც არის ტანჯულა. Star Lux Boy, ყლე ხარ. ხო, აი შენ პირველ რიგში ძმაო, შენ იმენა პირველი ადგილი, შენ ძმობას ფიცაო, იმენა ყლე ხარ. და ჩვეულებრივ. და დანარჩენები კაი ტიპები ხართ ყველა, მართლა? თუ რამე ცუდად თქვი, ღმერთმა პატიოს ძმაო, ტყილა ნუ დამირეკავთ გარეთ გამომსვლელი და კაჩაობა მეზარება მე. ანუ მართლა და სო იმის ყლია ის ვიცი არ დარეკავს. და თუ დარეკავს კიდე მე ჩემთან. გამოიწერეთ არხი და 60000 გამომწერზე მე ჩავალ ბათუმში და რავი რა, ჩამოვალ უკან. მადლობა. წავედით. აა, всё, არაფერი. სპონსორებმა გამოგვეხმაურეთ ორივეს არხებზე. დიდი მადლობა.